მოდით ახლა მოვისმინოთ ირაკლი კობახიძის განცხადება, რაც მე ვსაუბრობდი და შემდეგ ვკითხოთ ქეთუნას, რას ნიშნავს ხელისუფლებისთვის ჰუმანურობა, როცა ის თავისუფლების წინაპირობად მონანიებას და პოლიტიკურ სინანულს აყენებს. კონკრეტული პატიმრები ნებისმიერი მიმართულებით გამოხატავენ სინანულს ჩადენილი დანაშაულის გამო, რა თქმა უნდა ჩვენ გვექნება სათანადო რეაგირება, მაგრამ სინანული მონანიება ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. ბუნებრივი, ეს არის ჩვენი მარტივი დამოკიდებულება. ზოგადად სინანული მონანიება ეს სიტყვები, ეს ფრაზები უფრო მეტად დამახასიათებელი არის რელიგიურ ინსტიტუტებთან ინდივიდუალური კომუნიკაციის დროს. ასეთ შემთხვევაში ზედმეტი აპელირება ამ ტიპის მოთხოვნებზე თავისთავად ნიშნავს ძალიან დავიწროებას იმ შესაძლებლობის, რაზეც უმაღლესი იერარქები, მათ შორის უშუალოდ ახალი პატრიარქის შიო მესამის გარემოცვაც მიანიშნებდა და ჩვენ ამ მხრივ ძალიან პოზიტიური სიგნალები დავინახეთ და აღვიქვით როგორც შესაძლებლობა მათ შორის დეპოლარიზაციის თუ არა ყოველ შემთხვევაში ვითარების განმოხტვის თვალსაზრისით. მაგრამ დღეს მოვისმენთ ეს განცხადება, რაც მოვისმენთ. კეთნო, თქვენთვის მოულოდნელი იყო კობახიძის განცხადება? მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები სინდისის პატიმრებს, პოლიტპატიმრებს. მოულოდნელი ნამდვილად არ ყოფილა ეს განცხადება. მე პირადად და ჩვენ 19 იანვრის შემდგომ საერთოდ მე პირადად ავკრძალე ამ თემაზე საუბარი, შეწყალებასთან დაკავშირებით თემაზე საუბარი, იმიტომ რომ ჩემთვის მე ვერ გავიგე რა სითხოს ბატონი ირაკლი კობახიძე, იმათ რომ გითხრათ, ბატონი ირაკლი კობახიძე მე თუ ამიხსნის, ჩემმა ძმამ რა დააშავა, ან თუნდაც ნებისმიერმა სინდისის პატიმარმა რა დააშავა და რა ბრალი მიუძღვით იმისთვის, რომ ეს ადამიანები დღეს 2 წელიწადს იხდიან ციხეში. შემდგომ დავფიქრდებოდი რა პასუხი გამეცა. მათი ახსნა მოგვისმენი არაერთხელ, რომ ეს იყო გადატრიალების ცდელობა, რევოლუციის ცდელობა, უცხოეთიდან დაფინანსებული და ეს ადამიანები მონაწილეობდნენ ამ პროცესში, თუმცა იქ ბრალში გასაგებია, რომ სხვა რაღაცებია ფორმულირებული პოლიტიკურ ენაზე ასე არტიკულირებს. ალბათ ითხოვს იმას, რომ სამართლებრივ დონეზეც მოხდეს ამ ბრალის აღიარება სინდისის პატიმრების მიერ. იცით როგორი განსამრჩება ყოველ ჯერზე, როდესაც ირაკლი კობახიძეს უსმენ უკვე აი ამ მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე, თითქოს ბიჭებს ეხვეწება, რომ ოღონდ რამე აღიარონ. რეალურად არც ერთი სინდისის პატიმარი და არც ერთი სინდისის პატიმრის ოჯახის წევრი არ საუბრობთ შეწყალებაზე, არც ერთი წამით არ დაგვიშვია მსგავსი არ გაგვივლია თავში მსგავსი რამ, მაგრამ რაც უფრო დრო გადის და რაც უფრო ვიწროდება ქართული ოცნების, ასე რომ ვთქვათ, მარწუხები და საერთაშორისო დონეზეც ხედავთ ხო უკვე როგორი პასუხი მოდის უკვე დასავლეთიდანაც, უკვე თითქოს ისინი იწყებენ ყოველთვის თვითონ არიან რაღაც წამომწყებნი აი ამ თემის შეწყალების. მე გუშინ წინ ნახე ირაკლი და რა თქმა უნდა ამ თემაზე რაღაც გაკვირით ვკითხე, იმიტომ რომ ირაკლის დამოკიდებულებმა მე ძალიან კარგად ვიცი და მითხრა რომ რა თქმა უნდა არაფერს არ ელოდება დეკემბრამდე, იმიტომ რომ როგორც იცით ბიჭები რამოდენიმე დღის რაღაცა დაშორებით არიან დაკავებულები. დიახ, შესაბამისად დეკემბრის თვემდე მე პირადად არაფერს არ ველოდებოიო, ირაკლი მასე გადმოცა და მათ შორის არ ელოდებიან კანონით განსაზღვრულ შეღავაც, აი ჩვენ ამას ვეძახით, დროებით ვადამდე ადრე გათავისუფლების მექანიზმს, უდოს რო ეძახიან, ხო? რატო არის ხალხი ამ შესაძლებლობისგან ასევე, ასე ვთქვათ, გათავისუფლებული ბრჭყალებში, რატო ექცევიან ასე განსაკუთრებულად მკაცრად? რეალურად ეს ბიჭები არიან ფაქტიურად პირველი დიდი ტალღაში იყვნენ რეალურად, რომელთა დაკავება მოხდა აი ამ მსგავსი ბრალდებით და ძალიან ნათელი გახდა ჩემთვის პირადად, რომ ეს ბიჭები არიან რეალურად სათანადო დასჯის მაგალითები. ოღონდ იცით ვისთვის არიან სათანადო დასჯის მაგალითები? ისევ თავიანთი ამომრჩევლისთვის და ისევ თავიანთი გარემოცვის წევრებისთვის, იმიტომ რომ ხედავთ კობახიძე წლების განმავლობაში და ქართული ოცნების თითოეული პარლამენტარი ამტკიცებდა, რომ
არავითარი კორუფცია არ სუფევდა ჩვენს ქვეყანაში და თურმე იქ ყოფილი პრემიერ-მინისტრი სუსის უფროსი ყველა თურმე ბავშვებს საბავშვო ბაღის ფულს პარავდა და ასე შემდეგ. დღეს ლილუაშვილი, რომელიც საქართველოში თავს იწონებდა იმით, რომ საქართველოში კანონი უზენაესი იყო, დღეს სტრასბურგში აპირებს, რომ წაიღოს თავისი საქმე და იქ დაამტკიცოს თავისი სიმართლე. შესაბამისად, აი ამ ხელისუფლების პირობებში ირაკლი ყობახიძე რას ლაპარაკობს და რა სიტყვის შემთვის რეალურად და თითოეული სინათლის პატიმრისთვის ძალიან მეორე ხარისხოვანი არის. მაშინ, როდესაც ქვეყნის პრემიერი ქვია და მაგალითად არ შემიძლია არ შევეხოთ უშენის დაავადებით ყოფი ბავშვები, რომელთა მშობლებიც დილიდან და აღამებამდე კანცელარიის წინ ათენებენ და აღამებენ იმის მაგივრად, რომ რეალურ პრობლემებს მიხედან ქვეყანაში, საუბრობენ ბიჭების რაღაც აბსურდულ ბრალდებაზე და რაღაც შეწყალებაზე, რომელსაც ბატონი ირაკლი ვერც ერთი სინდისის პატიმრისგან ვერ ვიღებთ. მე პირადად შემიძლია რომ ეს გადმოგცეთ თქვენ და თქვენის ქვეშევდომებს. მაგრამ მაინც არის ერთი მნიშვნელოვანი დეტალი აღარ ქვია ამას, რომელზეც მინდა რომ საუბრის დასასრულს ოჯახის წევრების განწყობა მაინც ვიცოდეთ. ზოგადად საქართველოს ეკლესია და ზოგადად ეკლესია და ნებისმიერ რელიგიური ინსტიტუტი მოწოდებულია ჰუმანიზმისკენ, ხო? მათ შორის შემწყნარებლობა, მიტევება, სამოქალაქო მშვიდობისთვის ხელის შეწყობა. ამის ბევრი მაგალითი მოუწია წინა პატრიარქს ილია მეორეს და ძალიან რთული პროცესების გადალახვა ხდებოდა, მათ შორის ძალიან რთული პირდაპირ გაგებით სამოქალაქო ომის რეციდივების გათვალისწინებით და ასე შემდეგ. ჩვენ მოვისმინეთ განცხადებები, როდესაც ეწოლა გაიზარდა ასე ვთქვათ საპატრიარქოზე, რომ რატო არ იჩენთ ინიციატივას, იგივე მზიამაღლობელთან დაკავშირებით, სინდის პატიმრებთან დაკავშირებით, ითქვა რომ მათ თითქოს ჰქონდათ მცდელობა, თუმცა ოფიციალური მიმართვის სახით არა, მაგრამ ის უარყოფილი იქნა. ამჯერად უკვე საპატრიარქო ტახტზე ახალი კათოლიკოს პატრიარქის აღსაყდრების შემდეგ სურათი თქვენთვის იცვლება რაღაც გაგებით და ფიქრობთ თუ არა, რომ საპატრიარქოს მხრიდან გამოჩენილ ინიციატივებს და მღვდელმთავრების საკმაოდ ღია სურვილებს და გამონათქვამებს წესით ანგარიში უნდა გაუწიოს ხელისუფლებამ, როგორცაც ისინი თავს მიიჩნევენ, რომელსაც თავი მოაქვს, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის კურთხევას მინიშნებებს თურმე ძალიან ითვალისწინებდეს უნდა. ხო, თქვენ სწორად აღნიშნეთ, წესით უნდა ითვალისწინებდეს, მაგრამ ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში არავითარი წესიერი და კადნიერი არ დამართნია ამ ქვეყანას და არ მაქვს იმის ილუზია, რომ ეხლა თუნდაც ახალი პატრიარქის მიმართვას რაიმეს ყურს უგდებს. სინდისის პატიმრებისთვის და ყველა იმ ქართველი კაცისათვის თუ ქალისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, ჩვენს რწამს და ჩვენს შულს და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ბიჭები ამას გრძნობენ რეალურად საპატრიარქოსგან და ეს ძალიან დიდი мотивация არის, სიმართლე რო გითხრათ, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ არავითარი მართლმადიდებლობასთან გვერდზე გავლილიც კი არ აქვს არც ერთ ქართული ოცნების არც ერთ წარმომადგენელს, მაშინ როდესაც საუბრობენ ოჯახის იწმინდეზე, მაშინ როდესაც საუბრობენ რაღაც მაღალსულიერებაზე და რაღაც გასხივოსნებაზე ბატონი ბიძინას სახით, აბსოლუტურად არავითარი კავშირი არ აქვს ამ ყველაფერს ერთმანეთთან, იქიდან გამომდინარე, რომ კიდევ ერთხელ მინდა დავძინო, ეს ადამიანები დილიდან დაღამებამდე უყურებენ იმ მშობლებს, იმ ადამიანებს, რომლებიც ხელისუფლებას წამალს თხოვენ და იმდენად არაფერი თანხა არ არის რეალურად ეს ხელისუფლებისთვის, რომ დღემდე ვერ გამოყვეს ეს თანხა და რაღაც აბსურდულ მიზეზებს იგონებენ, რომ თურმე ეს მედიკამენტი არ იციან რა გვერდით ეფექტები შეიძლება ქონდეს მედიკამენტებს, ამ ეს თემა ჩემთვის ძალიან ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ მეც სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი ვარ, მეც ექიმი ვარ, ჩემიც მეცექიმი არის და ზუსტად ვიცი, რამდენად რთული არის თუნდაც ირაკლისთვის, ირაკლი გარეთ რომ იყოს, ზუსტად ვიცი, რომ დღეს იქ იდგებოდა მშობლების გვერდით და აბსოლუტურად ყველანაირად გვერდში დაუდგებოდა, მაგრამ
ну ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენ აქ ვართ სინდის პატიმრების ოჯახის წევრები და ყველა ის თითოეული აქციაზე მდგომი ადამიანი რომელიც მხარს უჭერს ამ ადამიანებს და უპირობო თანადგომას უცხადებს. ამიტომ როდესაც აი ამ ყველაფერს უყურებ ძალიან რთული არის რომ ქართული ოცნება გაიგივო რაიმე ქრისტიანულთან არ მართლმადიდებლურთან, იმიტომ რომ ამ ადამიანებს არ გააჩნიათ არც ქრისტიანობისგანც და არც თავისუფლებისგანც რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის და არც ქართველობის განცდა სამწუხაროდ და ძალიან დიდი ხანია ველოდებით რომ რაღაც გაიღვიძებს მათში, მაგრამ ალბათ რაც არ გაქვს ადამიანში არ არსებობს ადამიანში მას ვერ გააღვიძებს, ზუსტად ისევე ვერ გააღვიძებთ შიშს და ასე ვთქვათ მორჩილებას სინდისის პატიმრებში, ისევე ვერ გაიღვიძებს თქვენში თავისუფლების და დამოუკიდებლობის განცდა.